Сирияში ჰომსის პროვინციაში მდებარე ტიფურის ავიაბაზაზე სარაკეტო თავდასხმები განხორციელდა. სააგენტო სანას ინფორმაციით დარტყმებს უმცირე 14 სამხედრო პირი, მათ შორის ირანელი მაღალჩინოსანიც ემსხვერპლა. პენტაგონმა ავიაბაზაზე დარტყმის მიტანა უარყო. ისრაელმა ასევე არ გააკეთა კომენტარი არაბული მედიის ინფორმაციაზე, რომლის თანახმად სარაკეტო დარტყმები ისრაელის სამხედრო ავიაციამ განახორციელა. აღსანიშნავია, რომ სამხედრო ავიაბაზაზე სარაკეტო დარტყმის მიტანა ასევე უარყო ფრანგულმა მხარემაც. სირიაში მომუშავე დამკვირვებლებისა და მედიკოსების ცნობით უდანაშაულო პირების წინააღმდეგ გასადმა მომწამლველი ნივთიერება ზარინი გამოიყენა. 8 აპრილს განხორციელებული ქიმიური თავდასხმის დროს 70-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ქალები და ბავშვები.